ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. ერთობა დაამარცხებს რუსულ ოკუპაციას. ამ სლოგანით იუსტიციის სახლთან დღეს მოძრაობა საქართველოსთვის აქცია გამართა. აქციაში თავისუფალი დემოკრატების, რესპუბლიკელების, ლეიბორისტების, ნაციონალური მოძრაობის, ედპსა და ახალი საქართველოს ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. პოლიტიკური სუბიექტების წარმომადგენლებმა რუსეთის ქმედებები გააპროტესტეს და არჩილ დატუნაშვილის ცხედრისდროულად გადმოცემა მოითხოვეს. აქციას სამოქალაქო სექტორიც შეუერთდა. Ჩვენი მოთხოვნა არის უპირველეს ყოვლისა დავამარცხოთ საქართველოსში ოკუპაცია. რუსეთის წინააღმდეგ გავერთიანდეთ. აქედან გამომდინარე, რამოდენიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები მოუწოდებთ ნებისმიერი ჯგუფის წარმომადგენელს, რომლითაც მნიშვნელოვანია საქართველოს გადარჩენა და ეროვნულობა, შემოგვიერთდნენ და ერთად გავაპროტესტოთ და დავძლიოთ საქართველოს ოკუპაცია. ასეთი სახის გამოწვევები გვაქვს. ყველა თანხდებით იმაზე, რომ უნდა გადავდოთ, ვისწრო პარტიული ინტერესები და გავერთიანდეთ ქვეყნის დასაცავად. ერთობა დაამარცხებს რუსულ ოკუპაციას. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ ახალგაზრდული წარმომადგენლების სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები და ვიწყებთ მოძრაობას რუსული ოკუპაციის და რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ იმ ჰიბრიდულ ომს უპირისპირდებით, რაც დღეს მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში და მივმართავთ ყველა პროტესტის ფორმას, ნებისმიერ შესაძლებლობას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ დაუპირისპირდეთ ამ პოლიტიკას, ამ მავნე პოლიტიკას, რაც დღეს ხორციელდება.